Brundebis pildă pe retirși, mimdina lețel, ca hetisia de arhaci, regiune, și asta tot cumete este să o naze mete urgeni ca da mușada. Sai tu geam și cu niște companii, urgeni, hrame de atasam de meme nahem ceabara. Rașiți mate, asi milioane vali și musavali miigas. Tema de seau, barsu, pe soplis meu neobis, ministru, sunt baton Levan Davita Șutan, este dan octot, romanic, pildă pe retirși, gueteba, baton Levan, mogă să mă bit, ministru, și rang și pirul ati, că ce înseamnă că da ce mașim, unați leobas, asta e cu gătilii, cu scoeli, pe ce înseamnă că da ce mașim, baton Levan, mai interesant, nu mai vaccine, și nebulă, tfeli, tu am asta dacă au și rebit, odna mogu ea nebit, mi-am dat logicul, maga, va că tot ce înseamnă tema asta dacă au și rebit, romelic, export, import, is dinamica se heboda. Bolo perio, ce heli suplevi scoli, dar are timp, mi-ar tu leba gats, had darat, export, stimuli, rebas, se tot uțhop, ce uțhop, da hel, scolo, ce uțhop, mehă, sa toala uita merier, am veri uțhe bam, i ho, am șutcova și locomotivul, da plagmane, mi-a rom, gaga te bulico, magari te exporte, exportul, ce uțhop, scolo, ce agentul, da, ce buligiu, sa partnerul european, dit, am taur buli economic, sa ministros fundamentul, mi-ar tu leba bit. Mema interesebs, realurat, concretul ședegeps. Maciori soplis meu neobis mimartule baze tugava, ca este accent. Concretul adrodistui zau in ahaut, dar adrodistui se kneba, concretul ad export ze orientire, bu soplis meu neobis sa tarmoeps, concretul ședegi, fliansa exporta proizmaș. Kismet. Dea, marlot, meu picrop ședege bi ucle coax, randini mecelia soplis meu neobis sa ministros, svadasva sa coax, lebo organizația amimartule tactile ad mușovs, ca asta cu trebuie ca musa opia isrom. Chen, odazem cu tonobiare marketing ze albatares cartul lui Cuino, dar am cu tot Cuino se rândul sa agent, romel specializa bun, dar gobi utreba. Ziritat marketingul lui Mimartule Vitaris, dacă a bulia, nu masa actori, ziritat din punct CRT, iar Harris control de meure, is Harris Hill, unde ai fost, cați nobili, mă ucmare blistuis, mă ucmare blam de mitanile, astfel am comunicație cu Cuino se rândul sa agent, mă ucmare blam de armate, vitas rulă, felirigi, ahali bazrevia, s-a dat cartul lui Cuino, ucă pehsi, es exportis mzar dinamika zec aisa heba. Tunce sartu prizma și exportis dinamika mai ce mțire bunia. Modi tasăt cuat. Agrosasursato sectoris exportim mzar dia, tu ce client export ganul și la tacari satmaunda, carcoul ți lat kleba, da se stavi si obiecturi sapuzoli gacnia, șeid de bat armovit ginotrom. Icitrom, sogadat economicuri, rheve biam soplio și ar fi seti producte, biro minerale, bi magalitate, NATO producte, biro melcacatul, da, șemcire bule, gheve, au și risul mertul, bi, ta se mineralul sa sukebi, tum sa tu agros sa sukebi, tu producte, zgadau, hedau, tim producte, zomel, zaformi, tu pe sabolo, formi, tu care bus mieto de ba, iseti rogorit sa risul cuino, igive mineralul risclebi, igive sa sa sukebi, producte, bi, tchili, da, sfarat, sakatul, exportis, mișnolovani puncte, bi, acțiun, zrdas, nandul, საჭიროება ამ კუთხით რა თქმა უნდა თუმცა საერთაშორისო ბაზრებზე ევები და ეკონომიკური მდგომარეობა რა თქმა უნდა წლიდან წლამდე გეგმების კორექტირებას იწვევს თუმცა ჩვენ შექმნით აგროკრედიტის ისეთი მექანიზმი რომელიც წახალ მაქსიმალურად იაფულად სახსრებზე წყობას აძლევს ღვინის მწარმოებელ და სპირტის მწარმოებელ კომპანიებს მათი მხრიდან შესაბამისად მოთხოვნა იზრდება და საჭიროება პირდაპირი ფასის სუბსიდირების სახელმწიფოს მხრიდან ამ კუთხით მცირდება. მომავალ წლებში მე მერწმუნეთ რომ ეს სუბსიდიის საჭიროება უფრო ნაკლებად აქტუალური იქნება, ამიტომ სახელმწიფო ამ მიმართულებით ამას შეამცირებს. ამავე დროს წავახალისებთ ღირებულებათა ჯაჭვის ისეთი კომპონენტების გაძლიერებას, რომელიც წვრილი ფერმერების ინტერესებს დააკმაყოფილებს. Თუ წარმოვიდგენთ, რომ ჩვენი წამახალისებელი ინსტრუმენტებით დამატებით უამრავი ახალი საწარმოა შექმნილი იგივე მევენახეობა მეურნეობის სფეროში, დამატებით კარგად აღჭურვილი მაღალტექნოლოგიური საწარმოები არის იმის წინაპირობა, რომ
მოსავალი დაფინანსდება და მოსავალი დაფინანსდება სახელმწიფოს მნიშვნელოვანი ჩარევის გარეშე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოხდეს კონსოლიდაცია წვრილი ფერმერების, წვრილი მევენახეების, რომელსაც ძალიან მცირე ფართები აქვს და აქ ფასი მათთვის ძალიან გრძნობი არის შემოსავლის შემოსავალთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება მოგების მარჟა მაღალი იყოს, მაგრამ იმის გამო რომ მათ ფრაგმენტირებული მიწების პირობებში თითოეულ მევენახეს აქვს მცირე ფართობი, მან დამატებით ღირებულება სადმე უნდა მიიღოს, რომ მისთვის საარსებო მინიმუმი რაღაცნაირად გამოვიდეს ამ საქმიანობიდან და ამ კუთხით ფერმერთა კოოპერატივების ახალისება არის ჩვენი სტრატეგია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მევენახეთა კოოპერატივებს გაუწდეს საშუალება ყურძნის გადამუშავების, ისე რომ მათ თვითონ მოახდინონ ნედლეულის დაბინავება, გადამუშავება, დამატებითი ღირებულება კოოპერატივებმა თვითონ შექმნან და შეიქმნას პირველადი ნედლეული, ანუ ღვინო, რომელიც შეიძლება. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმედია კომპლექსურად ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ სუბსიდირების კომპონენტი და მასშტაბები წლიდან წლამდე შემცირდება. ყოველ შემთხვევაში დავაუდოთ ამ ყველაფერს, რეალურად რას გვჩვენებს კონცეფტი. მარკეტინგული აქტივობა ახსენეთ და აქვე მინდა ღვინოზე რელევანტური მაგავაკეთო. ღვინო იქნება ერთ-ერთი ესე ვთქვათ საფლაგმანო მიმართულება, რომელზეც გავრცელდება ეს მარკეტინგული კამპანიები, რადგანაც მზარდი მაჩვენებელი აქვს ჩვენი ღვინის ექსპორტს მთელ რიგ ქვეყნებში, ჯერ მარტო ჩინეთზე საუბარი რა დღის. ჩვენამაში რა სახის აქტივობებს აპირებთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეგიდით? ეს იქნება ერთიანი სამარკო ნიშანი, ეს იქნება უბრალოდ ჩვეულებრივი ბანალური მარკეტინგული კამპანია, რა ძირითად მიმართულებებს განავითარებთ? დიახ, რა თქმა უნდა, ბრენდინგი მნიშვნელოვანი ნაწილია ზოგადად მარკეტინგის. ამ კუთხით ჩვენ ასევე გვაქვს პროგრესი და მუშაობთ ასევე საპატენტთან, იმ საპატენტო უწყებასთან, რომელიც პასუხისგებელია ქართული გეოგრაფიული აღნიშვნების და დაცული ადგილწარმოშობის დასახელებების დაცვაზე, იმიტომ რომ დაცვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. სწორ კომუნიკაციაზე, სწორი სლოგანით კომუნიკაციაზე, მთელ რიგ სამიზნე ბაზრებზე და ამ კუთხით რეგისტრირებული სლოგანები გვაქვს, რომელიც უკვე მკვიდრდება და ქართულ ღვინოსთან ასოცირებულია, ანუ ქართული ღვინო, რომელიც არის 8000 რთველის მატარებელი, 8000 რთველის მქონე ქვეყნიდან, დიდი ღვინის კულტურის მქონე ქვეყნიდან პროდუქტი, რომელიც გარკვეულ დამატებით ემოციურ ღირებულებებს ქმნის მომხმარებელში და რეგისტრირება პრემიუმ ფასი შეიძლება მომხმარებელმა გადაიხადოს. რა შეეხება კონკრეტულ აქტივობებს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სტანდარტული პაკეტიც, თუმცა ეს სამიზნე ბაზრების სპეციფიკიდან გამომდინარე სხვადასხვა, რა თქმა უნდა, განსხვავდება ჩვენი აქტივობები ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისგან, თუ რა აქტივობები გვაქვს ჩვენ იგივე ერთ-ერთ სამიზნე ბაზარზე ჩინეთში. მომავალ წელს გეოგრაფიაში ემატება სამიზნე ბაზრებიდან იაპონია, ჩვენ გვაქვს უკვე შეთანხმება ერთადერთ ღვინის მასშტაბები როგორი იქნება იაპონია ამომავალი მზის ქვეყნის მიმართულებით? საერთოდ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი, მზარდი ბაზარი, ისევე როგორც ჩინეთის ბაზარი, თუმცა იაპონიის ბაზარს თავისი სპეციფიკა გააჩნია. იქ არის ძალიან გრძნობიარე დამოკიდებულება ორგანულ, ბიო, ნატურალურ პროდუქტებზე. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ ნიშანში ქართული ღვინო მოიპოვებს მნიშვნელოვან პოზიციებს. ამავე დროს ეს არის ქვეყანა და მომხმარებელი, რომელიც ძალიან გრძნობიარეა კულტურულ ფაქტორებთან. აქაც ქართულ ღვინოს აქვს მართლაც უპირატესობები, ჩვენ შეგვიძლია ისტორია, კულტურა, ამის კომუნიკაცია მოახდინოთ, ისე რომ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ იაპონია მომავალში იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საერთო. კი ბატონო, ბატონო ლევან, თქვენ ღვინის მიმართულებითაც ახსენეთ ეს ყველაფერი, თუმცა რეალურად აი მოსავლის დაბინავების პრობლემებზე მინდა გკითხოთ, რეალურად რა წამახალისებელი მექანიზმები იქნება გატარებული ახლო მომავალში ამ მიმართულებით? გასაგებია ერთი წრი, რაზეც ვისაუბრეთ, თუმცა სხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე როგორ გავრცელდება ეს ყველაფერი? კი ბატონო, ღვინო იყო კარგი მაგალითი, სადა ეს არის ის პროდუქტი, ყურძენი, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობით იწარმოება საქართველოში. ალბათ ყველაზე მეტი ერთეულად აღებული ხილის კულტურა არის სწორედ ყურძენი, რომლის დაბინავებაც სპეციფიურ გარკვეულ მნიშვნელოვან მიდგომებს საჭიროებს, მაგრამ არ დაგვაუწყეს, რომ ჩვენ გვაქვს მრავალი კლიმატური ზონა, რაც საშუალებას იძლევა, რომ ჩვენ სხვადასხვა ტიპის კულტურა ვაწარმოოთ ძალიან მცირე ტერიტორიაზე. სწორედ ეს გვაძლევს საშუალებას იმის, რომ ჩვენ გქონდეს შერჩეულად საინტერესო საექსპორტო პოტენციალის მქონე კულტურების წარმოება, თუმცა თუ არ გვექნება მიდგომა ღირებულებათა ჯაჭვის მთლიანი განვითარების, მხოლოდ პირველადი წარმოება, რა თქმა უნდა, არაფერს მოგცემს, გაგვიჭირდება მისი დაბინავება, გაგვიჭირდება დამატებითი ღირებულების გენერირება, რაც ქვეყანაში უნდა დარჩეს. ამიტომ ჩვენი პროგრამები ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში
რომელსაც სამხრეთის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს, ზუსტად ამას ეხმაურება. Ჩვენ გვაქვს თანადაფინანსების მთელი რიგი პროექტები იმისთვის, რომ დაფინანსდეს საკონსოლიდაციო ცენტრები, სადაც მოხდება ხილის მიღება, სორტირება, დაფასება, შენახვა, სამაცივრე მეურნეობები. Აქ 40%-იანი გრანტები აქვს სახელმწიფოს და ფაქტიურად ჩვენ ამ მიმართულებით ღირებულებათა ჯაჭვში მოსავლის დაბინავების ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს გავაჩენთ. Ჩვენ გვაქვს გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი, რომელიც ასევე მიმართულია იმისთვის, რომ ნედლეული, აგივე არასტანდარტული ნედლეული ან ინდუსტრიულად გადასამუშავებელი, რომელიც ცოცხალი ფორმით სამომხმარებლო სახის არ არის, გადამუშავდეს და მიიღოთ საკონსერვო პროდუქცია, მიიღოთ გადამუშავებული პროდუქცია, რომელიც ასევე როგორც შიდა ბაზრისთვის საინტერესოა, საინტერესოა ასევე ექსპორტისთვის. ანუ ღირებულებათა ჯაჭვში ჩვენ ის კომპონენტები უნდა შევავსოთ, რომელიც დღეს გვაკლია, იგივე მაგალითად თხილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი. აი, კარგია, რომ სხვა მიმართულებებზეც დაიწყეთ, ბატონო ლევან საუბარი, მე მინდა აქვე არა თხილზე, რეალურად კითხოთ ციტრუსოვან კულტურებზე. Mandarini, შეგვიძლია თუ არა ახლ მომავალში ვისაუბროთ, რადგან ამ მიმართულებით დაიწყება ახლ მომავალში მოსავლის აღება, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ტრადიციულ ბაზრებს დაემატება მაგალითად სხვა მნიშვნელოვანი დივერსიფიცირებული მიმართულებები, აი ევროკავშირის კუთხით, DCFTA. ამ კუთხით უნდა ველოდოთ თუ არა, რომ ექსპორტი გავა მაგალითად სიტყვაზე დასავლეთ ევროპის ან თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბებზე. კი ბატონო, პირველ რიგში ბოლოდან დავიწყებ. ევროპა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა აგროსასურსათო პროდუქციისთვის. DCFTA იძლევა იმ საშუალებებს, რომ პოტენციალი, რომელიც ჩვენ გავაჩნია, კიდევ უფრო გაიზარდოს და განხორციელდეს. რაც შეეხება 160 მილიონი დოლარის პროდუქცია უკვე ექსპორტირებული აგროსასურსათო პროდუქცია ევროკავშირის მიმართულებით და ევროკავშირი არის პირველი ბაზარი ქართული აგროსასურსათო პროდუქციისთვის, უკვე მინდა აღვნიშნო, ეს არის 31% მთლიანად ჩვენი ექსპორტის. რაც შეეხება მანდარინს, მანდარინის გეოგრაფიაც გაიზრდება, მართლა ჩვენ გავცდებით ტრადიციულ ბაზრებს, უკვე არის მოლაპარაკებები იგივე ლატვიასთან, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყანაა, სადაც არა ქართამდე ქართული მანდარინი არ იყიდებოდა, თუმცა რთულია, იცით, ევროკავშირი ყველა ერთ-ერთი მსხვილი მანდარინის წარმოებელია, თვითონ არის უმსხვილესი ექსპორტიორი, მაგრამ ჩვენ ნახავთ ნიშას, ქართულ მანდარინს განსაკუთრებული გემონური თვისებები გააჩნია, ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გაწია აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ამ მიმართულებით. სახელმწიფოს როლზე ფორუმით ბოლოს სახელმწიფოს როლი რა იქნება ამ ყველაფერში და სუბსიდირების კომპონენტი როგორ გავრცელდება მანდარინის ციტრუსოვანი კულტურების ესე ვთქვათ მიმართულებაზე? სახელმწიფოს როლია ის, რომ ბიზნესს მისცეს მაქსიმალური შესაძლებლობები, რომ თავისი პოტენციალი გამოიყენოს, კერძოდ დავაკავშიროთ ბიზნესი ბიზნესს, მოახდინოთ მაქსიმალურად ლოგისტიკური პრობლემების გადაწყვეტა, მოახდინოთ ერთი ფანჯრის პრინციპით სერტიფიცირების გამარტივებული სისტემის დანერგვა, რომელიც შაშანაც და შაშანწინას უკვე მუშაობდა. ჩვენ თვის ბოლოს გვექნება ფორუმი, სადაც მოწვეული იქნებიან მთელი რიგი სამიზნე ბაზრიდან იმპორტიორები, სპეციალიზებული იმპორტიორები, რომელიც ციტრუსოვან კულტურებს გაიტანენ საქართველოში. ეს იქნება თვის ბოლოს აჭარაში. ჩვენ ჩამოვიყვანთ მათ შორის ლატვიელ მყიდველებს. მნიშვნელოვანია, რომ ქართული მანდარინი გარდა ღია ბაზრისა უკვე გადის საცალო ქსელებშიც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ქართულ მანდარინს წარადგენს ისეთივე ფორმით, როგორც ჩვენ კონკურენტ ქვეყნებში იწარმოება. ანუ ქართული მანდარინი იქნება გარეცხილი, პარაფინიზებული, შეფუთული, კალიბრაციას გაივლის ისეთი ფორმით, როგორც დაუშვათ ჩვენი კონკურენტი ქვეყნების თავაზობენ სამიზნე ბაზრებს. ამიტომ ქართული მანდარინი უკვე მოხდება საბოლოო მყიდველთან საცალო ქსელებში, საშუალება გვექნება უფრო მაღალ ფასში დავყიდოთ. კი ბატონო, ძალიან კარგი ტენდენცია და ბატონო ლევან, ვინაიდან ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ, ბოლოს ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ, ვინაიდან რადგანაც ეს პოზიცია ჩვენს ეთერში ერთ-ერთმა მეწარმემ დააფიქსირა, რადგანაც მას თაფლის წარმოება აქვს ერთ-ერთ რეგიონში, სამეგრელოს რეგიონიდან არის კონკრეტულად ის წარმოშობით. მე მაინტერესებს ამ მიმართულებით, რადგანაც ასევე დეკლარირებულია, რომ თაფლი აუცილებლად გავა ევროპის ბაზარზე. მე მაინტერესებს რა ხდება ლაბორატორიების და ტექნოლოგიების კუთხით და ასევე მათ შორის იმ მიმართულებითაც, რომ ინვესტორი დაინტერესდეს ქართული თაფლის წარმოებით. კი ბატონო, თაფლი პირველ რიგში არ არის ისეთი პროდუქტი, რომელიც იწარმოება დიდი მსხვილი კორპორაციების მიერ, ის არის იწარმოება ბევრი მცირე ფერმერის მიერ ჩვენ სოფლიოში, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს ერთგვაროვანი ხარისხის თაფლი, ის პროდუქტი, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი რაოდენობით ევროკავშირში გავიტანოთ, ამისთვის საჭირო ფერმერთა კოოპერაცია, კოოპერაციის ფარგლებში ერთიანი გადამუშავების, ჰომოგენიზაციის საშუალება, ჩამოსმუშავების საშუალება და სამომხმარებლო ტარაში დაფასოების, იმისთვის რომ
ჩვენი პროდუქტი იყოს მიმზიდველი და კონკურენტუნარიანი იგივე ევროკავშირში. ამისთვის იცით, რომ კოოპერატივების განვითარების სააგენტო, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ახორციელებს სწორედ მეფუტკრეობის ახალისების პროგრამას უამრავი სკადარი და ხდება ტრეინინგი, მუდმივად ხდება კომპეტენციის ამაღლება მეფუტკრეთათვის, ასევე დაგეგმილია გადამამუშავებელი საწარმოს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ახალგაზრდობაში ბატონებთან აუცილებლად გავესაუბრებით იგივე სექტორის წარმომადგენლებს და მოუსმენთ მათ პოზიციას, რეალურად რა პრობლემების წინაშე დგას დარგი. მე კი მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ, რომ მიიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი ლევან დავითაშვილი იყო ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე.